საჯავახსრულების ყოფილ მინისტრს შესაძრუა ბრალი წაუყენონ, როგორც მეცხრე არხს პროკურორმა შოთა ტყეშელაშვილმა განუცხადა. სისხლის სამართლის საქმის მასალებით ხათუნა კალმახელიძე ორ ეპიზოდში ფიგურირებს. შინაგან საქმეთა მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის სიმამრის, თამაზ თამაზაშვილის ციხეში მოწამვლის ბრძანების გაცემაში და თამაზ თამაზაშვილის შვილის ლექსო თამაზაშვილის ყალბი მტკიცებულებებით დაკავების დაგეგმაში. ვინ აძლევს ჩვენებას ხათუნა კალმახელიძის წინააღმდეგ და რას პასუხობს ყოფილი მინისტრი ბრალდებებს? თემის დეტალები ვრცლად ნახეთ 9 საათზე ჩვენს მთავარ გამოშვებაში. კითხვას იმის შესახებ მოხდება თუ არა ხათუნა კალმახელიძის დაკითხვა, უპასუხებთ გამოძიების განვითარების კვალობაზე. დღეს და ხვალ ეს ამდენ ჩემი ინფორმაციით არ არის განსაზღვრული, მაგრამ სათანადო მტკიცებულებების არსებობის პირობებში ბუნებრივია, არავითარი რაიმე გარანტია არ არსებობს იმისა, რომ ის არ იქნეს დაკითხული. ბრალიები ყובה იმ მომენტში, რომელ ოთახში აიყვანეთ, ოთახის განლაგებას, ოთახში დაეწყო, რა ნივთები ეწყო მაგიდასთან. თვითონ ხათუნა კალმახელიძე ამბობს, როგორი ფერი ჩანთა ეჯირა, რა ჩანთა ეჯირა, რა ფირმის მობილური ამოიღო ხელიდან. თვითონ ადმინისტრაციის ციხის უფროსი ვინც იყო ეს კილერა ეგრეთ წოდებული, იმ პიროვნებას რა ეცვა, ვინც ადიჯდა მაგიდასთან. აი ამას ყველაფერს ნიუანსებში ყვებოდა, ეს პიროვნება დეტალებში ყვებოდა. ფირიში არის, კი აქ არის, ვიცი რომ აქ არის, კი მუდამ. კი. ზოდის ნახეთ ბოლოს. ჩაო დაახლოებით 4-5 დღის წინ. სად ნახეთ? ო, სახში. 4-5 დღე არის, რაც აღარ გინახავთ? ო, ну, принципе, ახლა ну, ხდება ხოლმე ახლა, ну, принципе, ახლა, ну, ლიფთან შეხვდა პირველად, რომ ჩამოსული იყო. ну, გამიხარდა, გადაგვესწრეთ ერთმანეთი.